რა პრობლემის მოგვარებას თხოვდით ახალ გუბერნატორს? რა ვიცი, სასურველი იქნება სამუშაო ადგილები რომ გააჩნდეს, რა ვიცი, კიდე ახალგაზრდებს დაეხმაროს, ან სწავლა დაუფინანსოს ხელმოკლე ოჯახებს, სტუდენტებს დაეხმაროს. კიდე რასაც შეძლებს, მოაწესრიგოს სოფლების ინფრასტრუქტურა. ამ კითხავდი ერთი, როდის იქნება ახალციხეში სამუშაო, ხარ დასაგნდეს და იმუშაოს, იმიტომ სამუშაო არა ხარ. მე ვცხოვრობ რუსეთში, ვარ აწყურელი კაცი. 18 წელი იქ ვცხოვრობ, იმიტომ წავედი იმისთვის, რომ აქ არ იყოს სამუშაო. და მე აქ რო იქნება სამუშაო, ყველა ის ემიგრანტი დაბრუნდება უკან. კითხავდი რომ გლეხობას დაგვეხმაროს რამე, რა უნდა მკითხოთ სხვა? სხვა არაფერი არ აქვს, საკითხავი. ეხლა პენსიონერები არა ვართ, რაღაცა ისეთი მდგომარეობა არ აქვს, რომ რაღაცა გავაკეთოთ, სადა ცოტა შეღავათებში რომ გავგუშვეს გლეხობა, რაღაცა თხოვდით წყალი 24 საათიანი წყალი გქონდეს სასპინძის ქუჩაზე. წყალი მოდის ისეთი ბინძური, შეგეშინდება ბოთლაში რომ დაინახო. ალბათ რა მიზნები აქვს ახლო მომავალში? უპირველეს ყოვლისა რომელი პრობლემების მოგვარებას შეეცდება და ზოგადად ანუ რა გეგმები აქვს? ძირითადი რაც არის საერთოდ სოციალური თემა პრობლემები სამს უმუშევრობა. მოი ფრეს უმუშევრობა ახალგაზრდები დასაქმდნენ. პირველი ეს იქნება ამუშავდეს საწარმოები. ახალგაზრდობისთვის პირობები შექმნა, რომ არ გაიქცეს სხვაგან შორს. სასურველი იქნება.